და ერთ მნიშვნელოვან თემასაც შევეხოთ. ამ დროს, როდესაც ზოგადად ორგანიზაციაში, ზოგადად ადამიანში ყველაფერი იცვლება, ზოგჯერ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ სიახლეების შიში ჩვენ ერთგვარ დისკომფორტს გვაძლევს. ზოგადად თუ მე კომფორტულ ზონაში ვარ, ასეთ შემთხვევაში მე არ ვცდილობ რომ რაღაცები შევცვალო. Და სწორედ ეს არის შეცდომა. არსებობს ეგეთი გამონა თქვა მე. როდესაც შენ ყველაზე კარგად ხარ, სწორედ ამ დროს უნდა შეიცვალო, გარემო და ამ დროს უნდა განვითარდე უფრო მეტად, იმიტომ რომ მომავალში კიდევ უფრო კარგად იყო. მაინც რა გვემართება ხოლმე, რა არის მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ვერ ვიცვლებით და მუდმივად ვრჩებით ხოლმე ერთი და იგივე, გარემოში ერთი და იგივენაირად. პირველი ეს არის და ადამიანებს ან ხშირად ახასიათებს სხვაზე გადაბრალება. რომ ეს ჩემი ბრალი არ არის, ეს ამ გარემოს ბრალია, ეს დედა ჩემის და მამა ჩემის ბრალია, რომელმაც ასე აღმზარდეს, ეს იმ ქვეყნის ბრალია, რომელშიც დავიბადე. ზოგადად ადამიანს თუ მოუნდება, ძალიან ბევრ არგუმენტს მოძებნის. არგუმენტის მოძებნა ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია იმისა, რომ არ წავიდე წინ და არ განვითარდე. და შევეცადე, რომ სტაბილურად ვიყო ერთ ადგილას გაჩერებული. ამიტომ ჩემი მოწოდება იქნება, რომ წარმატებულ ადამიანებს დავუჯეროთ და ვთქვათ, რომ არა, არ შეიძლება ასე, რომ ვიღაცას რაღაცა თავაპარო, რადგან იმიტომ, რომ ზოგადად პასუხისმგებლობა არის ყველაზე მთავარი, რადგანაც თითოეული ჩვენგანი პასუხისმგებელი ვართ ჩვენს ცხოვრებაზე, ჩვენი შვილების ცხოვრებაზე და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ცვლილებების მართვის დროს, იმისათვის, რომ ვთქვათ, რომ არა, მე ცვლილებებს ვერ დავაკედერირებ და მე ვერაფერს ვერ შევცვლი, თუ ამას ჩვენ ვიტყვით, ეს ძალიან დიდი დანაშაული იქნება და ამას დავაბრალებთ 1000 გარემოებას. მაგალითად, ბევრი ჩემი ნაცნობი, რომლებიც მიეკავნა ხოლმე კორონა კრიზისის დროს, ამბობდნენ ესეთ ტიპის რაღაცას, რომ აი ვერაფერს ვერ ვაკეთებ, გარეთ კორონა, აი რა შეიძლება ამ პერიოდში რომ გააკეთოს ადამიანმა. მე მათ ვურჩევდით ხოლმე, რომ ეს დრო გამოიყენებინათ იმისათვის, რომ საკუთარი განვითარება, საკუთარი განვითარებისთვის შეეწყოთ ხელი, ეს იყო საკუთო შესაძლებლობა იმისთვის, რომ ახალი რაღაცები ესწავლა ადამიანს, იმიტომ რომ თემა მსოფლიოს გახსნა, შესაძლებლობების სწავლის და ახალი მიმართულებების შეძენის და ზოგიერთმა ადამიანმა ეს გამოიყენა, ზოგიერთმა ადამიანმა ეს ვერ გამოიყენა. იმიტომ რომ ყველა კრიზისს არსებობს ზოგადად აღმართისა და თაღმართის, აი ამ აღმართს თუ შევხედავთ, აუცილებლად აღმართი მოყვება და შემდგომში ყველა აღმართს აღმართი მოყვება და პერსპექტივასაც გააჩნია, საიდან ხედავ შენ ამ აღმართს და აღმართს. მაგრამ როდესაც არსებობს ბუნებაში რაღაცა ტიპის დიდი კრიზისები, შემდგომში აუცილებლად იწყება ხოლმე ესეთი პერიოდები, რომელიც ამ ადამიანს, ამ ორგანიზაციას, ამ ქვეყანას ძალიან ეხმარება წინ წასვლაში. ამიტომ პირველი რჩევა, რაც მე მინდა ცვლილებების მართვის დროს მოგცეთ, არასოდეს დააბრალოთ თავი რამე ვინმეს და თქვათ, რომ აი ის რომ ასე არ ყოფილიყო, აი ჩემ შობლებს რომ ასე არ ეთქვა, აი მე თავიდან ეს გადაწყვეტილება არ მიმეღო, მე რო ეს განათლება არ მიმეღო, ეს ყველაფერი წარმატებას ხელს უშლის ხოლმე. ამიტომ ასე კი არის ფიქრობთ, იფიქრეთ შემდეგნაირად, რომ რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ მე ახალი მიზანი დავისახო. ზოგადად მიზნის დასახვა ცვლილებების დროს ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მივაქციოთ ყურადღება იმას, თუ როგორ შეიძლება მიზანი დავისახოთ და როგორ შეიძლება ამ მიზნების დასახვიდან წინსვლა მივიღოთ და პოზიტიურად მართოთ ცვლილებები. ჩვენ თქვით, რომ არსებობს დიაგნოსტიკა და როგორ გავაკეთოთ დიაგნოსტიკა? მოდი ამას ცოტა უფრო მეტად ჩავუხმობთ. დიაგნოსტიკა, როგორც თქვით, ეს არის ადამიანების გამოწვევები, ძირითადად თუ რისი ცვლილება უნდათ. ეს არ შეიძლება იყოს დიდი ცვლილებები და არ შეიძლება იყოს ისეთი ტიპის ცვლილება, რომ აი მე ხვალიდან გავხდები ოპერის მომღერალი. ბუნებრივია, მე ოპერის მომღერალი ვერსოდეს გავხდები, იმიტომ რომ მე ამის ბუნებრივი შესაძლებლობა არ მაქვს, მე არ მაქვს სიმღერის ნიჭი და შესაბამისად ის მიზანი, რომ მე ჩემ დიაგნოსტიკას დიაგნოსტიკით გავაკეთე, რომ მე ძალიან უიღბლო ვარ თუ ვარ პირობითად.
ტრენერი და მინდა ოპერის მომხრეობა არეალისტური იქნება. ამიტომ დიაგნოსტიკა აუცილებლად უნდა იყოს რეალისტური. და აუცილებლად უნდა იფიქროთ იმაზე, რომ ეს არ უნდა აღემატებოდეს იმ ბუნებრივ ნიჭებს, რომელიც არის თქვენში. პირობითად ძალიან ბევრს აქვს ხოლმე შემდეგი ტიპის. რა? ისინი ამბობენ ხოლმე, რომ დიახმეცვლებები უნდა დავიწყო, დიახმე დიაგნოსტიკა უნდა დავიწყო, მაგრამ მე ამას დავიწყებ ორ შაბათიდან. უფრო ხშირად გამიგია ხოლმე პირველი რიცხვიდან, რომ აი პირველი ივნისს დავიწყებ, პირველ მაისს დავიწყებ, პირველ სექტემბერს დავიწყებ და ასე შემდეგ. როგორც ვარჯიშს იწყებ ხოლმე. ესეც ბუნებრივია, რაღაცის დროში გადადება. ეს არის ის, რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ ამ ცვლილებასთან ადაპტაციას და ჩვენ გვეზარება. ბუნებრივია დასარებაც ჩვეულებრივი ადამიანური მომენტია, შეიძლება ბევრ რაღაც დაგვეზაროთ, მეც დამზარებია, ნებისმიერ ადამიანს დასარებია რაღაც, მაგრამ დასარება არის საკუთარ საშუალება იმისთვის, რომ ეს სიზარმაცე გადავალხოთ და უფრო წინ წავიდეთ. თუ მე გავაცნობიერებ იმას, რომ პირობითად მინდა ვარჯიში დავიწყო და ამ ვარჯიშის დაწყებისთვის კი არ გადავდოთ და ვიტყვი რომ მოდი ვარჯიში დავიწყებ სამი თვის მერე. არამედ რა შეიძლება გავაკეთო იმ პირობებში, რომ ვარჯიში დავიწყო თუნდაც სახლში. თან პირობითად ძალიან ბევრი იოგის გაკვეთილი არსებობს ონლაინ. მე შემიძლია იოგა ონლაინათაც გავაკეთო და ან შემიძლია დავალოდო 1 სექტემბერს და ვთქვა რომ აი საფხული რომ გაივლის, ყველაფერი რომ გაივლის, მაშინ დავიწყებ იოგას. ან ვთქვა რომ აი ჩემმა მშობლებმა გამზარდეს ასე რომ სპორტს ბავშვებიდან არ შემოჩვევს, არც ერთ სპორტს არ დავყავდით, მათი ბრალია და ეხა მე რაღა სპორტსმენი შეიძლება გავხდე. ან რაღა სპორტს მივყო ხელი. ესერი ბუნებრივი არიან დამოკოლებები, რომლებიც დიაგნოსტიკის დროს ჩვენ წამოგვიტევდება ხოლმე. ამიტომ თუ ჩვენ ასეთი ტიპის თემებს შევეხებით, ჩვენ ვერ მართავთ ცვლილებებს და ცვლილებებს თუ ვერ მართავთ, ვერ წავალთ წინ, ვერ განვითარდებით, სტაბილურობისკენ ვიქნებით და ყოველთვის გვექნება ფიქრი იმისა, რომ ვიყოთ რაც შეიძლება სხვას დამოკიდებული. ზოგადად, ცვლილებების მართვა არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვისაც, რომ ჩვენ არ ვიყოთ არავის დამოკიდებული. ბუნებრივია სულიად დამოკიდებული ვერ იქნები, მაგრამ ნაკლებად დამოკიდებული იყო სხვა ადამიანებზე. მაგალითად, როდესაც პროფესიის მიხედვით მეკითხები ახლა მე, რა შეიძლება გავაკეთო იმაზე, რომ ერთ ამ საქმეზე არ ვიყო დამოკიდებული, იმიტომ რომ მე სამსახური არ დავკარგა, ამიტომ მე მათ ვეუბნები ხოლმე, რომ ცვლილებების მართვა გულისხმობს სწორედ იმას, რომ მრავალმხრივი, მრავალკუთხოვანი ვიყოთ, იმიტომ რომ საზოგადოება ამ მიმართულებით ვითარდება. აი ძალიან ელემენტარულ მაგალითს ავიღებ. ადრე თავდაპირველად, როდესაც ტექნიკა გამოდიოდა ცალკე იყო პრინტერები, ცალკე იყო სკანერები, ცალკე იყო აპარატები, რომლებიც აქსეროქსენა კოპირებას აკეთებდნენ ფურცლებსა, მე რაღაც ეტაპზე ესენი შეერთა და all in one გახდა, ანუ ყველაფერი ერთში გახდა. ანუ მომავალიც ადამიანური რესურსების განვითარებისა არის უფრო მრავალფეროვნებისკენ მიდრეკილი. როდესაც ადამიანს არ ექნება ერთი რაღაც შემოსავალი, ერთი პროფესია და ერთი თემა, რომელიც მას შეუძლებს ფული იშოვოს. შესაბამისად, ისეთ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ დავაკვირდებით, რომ ადამიანი ადვილად შეიძლება გახდეს დამოკიდებული, იმიტომ რომ ერთი რაღაც იცის და მეტი ვერ განვითარდა და მხოლოდ ერთი რაღაც ისწავლა, ასეთი ადამიანი ხდება ხოლმე უფრო მეტად დამოკიდებული და ამიტომ მიაქცეთ ყურადღება იმას, რომ თქვენ არ გქონდეთ მარტო ერთი მიმართულება, მრავალფეროვანი, დივერსიფიცირებული იყოთ და დივერსიფიცირებული შემოსავალიც გქონდეს. რატომ არის დივერსიფიცირებული შემოსავალი კარგი? დივერსიფიცირებული შემოსავალი მეტად კარგი, რომ თუ ერთ მიმართულებას რაღაცა პრობლემა შემთხვა, რაღაცა გაუჭერდა, ასეთ შემთხვევაში შესაძლებლობა იქნება, რომ მეორე ან მესამე წყაროდან იყოს შემოსავალი მიღებული. და თუ კრიზისული სიტუაცია მოხდა, ეს კრიზისული სიტუაციაც ადვილად გადალახოთ და უფრო წინ წახვიდეთ და თქვენ ადვილად მართოთ ცვლილებები. ამიტომ მიაქცეთ ყურადღება იმას, რომ თქვენი თავის დივერსიფიცირება მოახდინოთ და იფიქროთ იმაზე, აი როგორ შევძლო მე ჩემი თავის დივერსიფიცირება, როგორ განვითარდა. პირობითად
თუ მაქვს ძირითადი პროფესია, რომელიც ვირჩევ მე რაღაც თავს, რაღაცებს ფარა, ჩემი გასახადებს ვიფიქრო იმას, რომ რა შეიძლება კიდე დამატებით გავაკეთო პირობითად. შეიძლება თუ არა გავხდე ტრენერი პირობითად. რომელიც მე დამეხმარება იმაში, რომ კიდე დამატებით შემოსავალი მიიღო სხვა მხრიდან. ან კიდევ შემდეგ თუ არა გავხდე კონსულტანტი რა ორგანიზაციებს იმ სფეროში, რომელიც ექსპერტიც გავხდი, კონსულტაციები გავუწია. ან ჩამოვაყალიბო რაღაცა ტიპის community. ან სულაც შეიძლება სახლიდან გავაკეთო რაღაცა ჯგუფი Facebook-ის, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი შევკრიბა და შემდგომში რეკლამა გავყიდა და ამით მივიღო დამატებითი შემოსავალი. ჩემ ერთ-ერთმა მეგობარმა გააკეთა ეს და დღეს 10000 არამდე აქვს შემოსავალი მხოლოდ Facebook ჯგუფიდან, სადაც დაახლოებით 80000 ადამიანი ყავს გაწევრიანებული და ყოველდღე დიდი და აქტუალური და აქტიური დისკუსია მიმდინარეობს. ანუ იფიქრეთ იმასე, რა შეიძლება დამატებით გააკეთოთ, რომ თქვენი თავის დივერსიფიცირება მოახდინოთ. ამისთვის ყველა ადამიანს სჭირდება განათლება. განათლება წარმოადგენს რა არის დაახლოებით თოკივით. თუ თქვენ შეიძლება თამ თოქს და ეს თოკი იქნება პატარა და მიჯაჭული უნდა იყოს თამ თოკით სხვა ადამიანებზე, მაშინ თქვენ გექნებათ ნაკლები განცრევის შესაძლებლობა, იმიტომ რომ სხვა ადამიანთან იქნება, სხვა ადამიანზე იქნება თამოგდება. მაგრამ თუ თქვენი თოკი გრძელია და თქვენ შეგძლიათ თავისუფლად გადაადგილდეთ, ეს თქვენ მოგცემს საშუალებას უფრო თავისუფალი იყოს. შესაბამისად, განათლება ათავისუფლებს. რაც უფრო მეტ განათლებას მიიღებ, რაც უფრო მეტად დივერსიფიცირებული გახდები, მით უფრო მეტ თავისუფლებას მოიპოვებ და მით უფრო ადვილად მართავ ცვლილებებს, იმიტომ რომ შინაგანი თავისუფლება ყოველთვის გაძლევს ხოლმე შესაძლებლობას იმისას, რომ მიიღო რაღაც გადაწყვეტილებები, გამოთქვა შენი აზრი და იყო მაღალი ეთიკური. მაღალეთიკურობა ძალიან მნიშვნელოვანია ცნობების მართვის დროს, იმიტომ რომ ზოგადად, როგორც მე ვთქვი, ბუნებაში გადარჩებიან ძლიერები, არამედ ყველაზე ადაპტირებულები და ამ ადაპტაციის დროს არ უნდა დავკარგოთ ეთიკურობა, იმიტომ რომ ეთიკურობა ეს მთავარი ღირებულებაა და ზოგადად ადამიანი მთავარი ღირებულებაა დედამიწაზე, ამაზე ძლიერი და მაღალი ღირებულება დედამიწაზე არ არსებობს და ამიტომ ჩვენ უნდა მივაქცეთ ყურადღება, რომ აი ამ ცვლილების პროცესში, აი ამ ცვლილების მართვის პროცესში ჩვენ არ გავაკეთოთ ისეთი ტიპის რაღაცა, რომელიც არ იქნება ეთიკური, ან არ იქნება ისეთი, რომელიც სხვას დააზიანებს.